გადამგზავნე. აი იქით ტროტუარზე გადამგზავნე. კარგი, კარგი. მოდი. მოდი. მე ხომ გზაზე არ ვდგავარ. მოდი, ჩამო. გამარჯობა, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მიმდებარედ მიმდინარე აქციას, რომელიც მათე დევიძის სოლიდარობის მოთხოვნით გაიმართა. პოლიცია შლის აქციას, მიმდინარე აქციას, მოქალაქეები რჩებიან. აი, არ მომცემთ, ვერ ჩამოვალ. ჩამომგზავნე. წინ გადადით. მანამდე 15 წუთი დრო მისცა პოლიციამ მოქალაქეებს, რომ დაეტოვებინათ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მიმდებარე ტერიტორია, სადაც აქცია მიმდინარეობდა. მოქალაქეებმა გადაწყვიტეს, რომ თავისი შეკრების მიზეზი, რაც იყო მათე დევიძის გათავისუფლების მოთხოვნა, აჭარილებენ თავს? მოდი აქ. ყალიბეგი გამოიგე, ყალიბეგი გამოიგე. პოლიცია ცდილობს, რომ ტროტუარზე გადმოიყვანოს, აწვება მოქალაქეებს გზის სავალი ნაწილიდან და მათ გადმოყვანას ცდილობს ტროტუარისკენ. ვაჟა სირაძე ჩანს ახლა კადრში. მან ცოტა ხნის წინ დატოვა თავის პოსტი. მოქალაქეების უმრავლესობა უკვე გადასული არის გზის სავალი ნაწილიდან ტროტუარზე იმყოფებიან. შავებში ვიყენებთ. მოქალაქეები გადასულები არიან ტროტუარზე. პოლიცია ადგილზე რჩება. გასუფთავების მანქანები გამოიყვანეს უკვე გზაზე და იწყება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მიმდებარე ტერიტორიაზე აქციის. ლოკაციაზე გზის გასასუფთავებელი სამუშაოები. მე ვერ გავიქცევ და ვერ გავიქცევ. ბიჭებო, გადმოდით, არა არის. არიკო. რა კომენტარს გააკეთებ 4 წუთით? არ გვინდა არ ჩვენ არაფერი ისეთი. გადმოდით რა. არ გვინდა. გათა! ის რასაც არაფერს გადმოდით. გამოდი გურამ! გურამ! დატოვა გზის სავალი ნაწილი და გაათავისუფლა გზა. ამენ გადმოდით გურამ. კაცრაო. გამოვიყავ, სუფთაზე გამოვიყავ. გამოვიყავ ბატონო. კა რო გადაბრძანოთ. ვიღებთ. მაგას ვაკეთებ. იქიდან გადაიღე. არ გამოჩნდა. გურამ. ხო. ვერ გავიდე. მეგობრის გამოყვანას. ჩვენ მეგობრები მე გამოვიყავ. ხო, მაგას ვამბობ ჩვენ. აუ ვინ არიან? გამოწიეთ ნელ-ნელა რა. გამოდი და გამოვიყავ. ვინმე ცუდად მას? ხათია აფრიამაშვილი იქნა ახლა წინ სტუდენტი, რომელმაც გუშინ დატოვა ადმინისტრაციული ადმინისტრაციული მისილი 12 დღიანი პატიმრობა საკერპში. დანარჩენები ცუდად არის? ერთ-ერთი აქციის მონაწილე საუბრობს სავარაუდო როგორც გავიგე სექსუალურ შევიწროებაზე და სახელს და გვარს ითხოვს პოლიციელის, რომლისგანაც მოდი, მოდი. მოდი, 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 მოდი. ნახე გადმოვიდა ყველა და მოდი ბენა მოდი გამოვიძიე, გივი გამოდიშენ და ერთ წუთში დავიწყებთ. კამერები ჩართული იქნება. კარი მოდი. კე მეგობარო. ბოდიში, ბოდიში. ხო იძახი და მიდი თხოვე რომ გადმოვიდა. არ ხო და ერთ წამს ასე შეუძლოდ იყო და მოვა ცოტა თევზა და გადმოვიყვან. წამოს ის წამოს. ქალაქში ვარ, რომელმაც სექსუალურად საუბრობ ქალაქში რომ ვიყურებ ვეღარ სად არის? უბრალოდ აი შედეგის მომცემი არ არის გუნდში. არა. არ ვიცი, თან ვერ გადმოვიდა და ყოველთვის ხო არ გადავალ. არცა დაიწყო აი რა მოხდა? რაღაცა შეაგინა არაერთად და ვინ ვის შეაგინა ვერ გავიგე. ნათია შეაგინა შენ მოიწროა. ბიჭო სახელი და გვარი უთხარით ძმაო ვინ არის? ხო აქ თქვენც ხო თქვენი კოლეგის ხო ჯერათ როგორც ჩვენ ამ ადამიანის. რა მოხდა? სახელი და გვარი უთხარით? რა დავწყარდე კაცო რა უთხარი რა მოხდა? ჩემი გადასახადები მე ხელფას როგორც მოქალაქე აცხადებს, ერთ-ერთმა პოლიციელმა მას სექსუალური შევიწროება მიაყენა და ითხოვს, რომ ითხოვს იმ პოლიციელის სახელის და გვარს, რომელმაც სექსუალური შევიწროება მიაყენა, როგორც ის ამბობს. რა აზრი აქვს ამას? რა აზრია? თაკო. ნათია, რა მოხდა შეგიძლია მოგვიყვე? რა მოხდა ხალხო? არ მაინტერესებს იმის სახელი და გვარი უთხარით. აქედან არ წავალ სანამ იმის სახელს და გვარს არ გამიგებ. როგორც ამბობს, სექსუალური შევიწროება მიაყენა რომელიმეღაც პოლიციელმა და მაგის სახელი და გვარი აინტერესებს. ვიცი რომელმაც რო ეტყვით მე გავიგე ხალხო. მე რა ხდება იქ? არ გეტყვიან. სახეზე გახსოვს რომელია? აქ დგას რომელიმე მithქარ. გააპარეს ეგრევე. როგორც მოქალაქე აცხადებს, პირი, რომელმაც მას სექსუალური შევიწროება მიაყენა, გაარიდეს აქციის ეპიცენტრიდან. თუ არ მინდა წამიყვანე. წამიყვანე იზოლატორში რატომ არ მიყავარ წამიყვანე რა დამიტყუე? არა ფაქტი ია. იმის დედა და იმის დედის მოქალაქეების ნაწილი რჩება თითოეულს მიმდებარე ტერიტორიაზე. როგორც გაიგეთ, მოქალაქე ითხოვს რომ გაიგოს იმ პოლიციელის სახელი და გვარი, რომელმაც მისი თქმით მიაყენა სექსუალური შევიწროება. გადამიდე. გადამიდე. ნათია ვარ გაბრალდი. რაში დაგიჭირდა არა, არ გავჩერდი. არ არსებობს მართლა გავჩერდი. არაფერს არ გეუბნები, კაცო, აგერ გავა რა კი. სალუფაზე სად არის გამოვიდე? აი, და ლაშა გამოდი. ხო. სალუფაზე მოდი აქ. აი რა უნდა დაგიჭირო მოჭიჭინო. ძუძუ არ გინდა ძმაო. კარგი რა, ძეები არ იქნება. გაიღვიძეთ რო არის. რატომ გაცხო? რა გატირა. რა, მაშინ დათო, ბიჭები ცუდად იქცევიან და შემიძლია ჩაგირიცხოთ. რა. მირანდა იცი? მირანდა. იცის რომ შენი ბიჭები გოგოებს ძუძუებს უტყობენ ხე? იასე ხუმურიდე ვიცი? აი ერთ-ერთი აქციის მონაწილე, როგორც უკვე ვთქვი, განვმეორდები, რომ აცხადებს, ერთ-ერთმა პოლიციელმა მასზე სექსუალურად იძალა და მკერდის არეში მოყიდა ხელი. ახლა ეს მოქალაქე ითხოვს იმ პოლიციელის სახელისა და გვარის ვინაობით გაგებას, რათა შემდგომში სასამართლოში უშილოს მას. მოქალაქეები უკვე გზის სავალი ნაწილიდან ტროტუარისკენ არიან გადმოწეულები, პოლიცია არ ტოვებს იქ გზის პირს, დაწყებული არის მზის გასუფთავების სამუშაოები. ერთი დუდი, აფსიდი. კი, დებილები არიან. აი, ალაპარაკე ის. არაფერი იმას ვერ არ უნდა ეს უნდა ყოფილიყო ესეთი. მას გასმენ ერთმა რაღაც ყრილობა გააკეთა გავიდა. უნდა გადავიდეს რაღაც მანაში რა. ესაც მიზეზი აქვს იმაზე არ ვლაპარაკებ, იმაზე ვინც უდასტურად დებილები არიან. დროებით შევწყვეტ პირდაპირ ეთერს, განვაახლებთ ჩართვას, ან დაიდება ინფორმაცია ნეტგაზეთის გვერდზე, როგორც კი გაირკვევა რამე. სამხე კამერით იღებენ ახლა პოლიციელები აქციის მონაწილეებს. ტროტუარის გამო არ ეჭიდა რომ. ტროტუარის გამო მოეჭიდავებით ხო ჩვენ არ გესმის კაცო? მოდი არ ეჭიდაო ტროტუარის გამო. რაღაცა აზრი არა აქვს ჩვენ გავალთ უკან რო დაიბრუნებთ. რა აქ უნდა მოქალაქეები არიან ტროტუარზე უკვე გადმოსულები და აქედანაც გადაყავთ პოლიციას. ვაიმე დედა. არ შუალა. უბრალოდ რა. ტროტუარიდან წევს მოქალაქეებს პოლიცია. უკვე მზისავალი ნაწილიდან გადმოსულები არიან მოქალაქეები, ტროტუარზე დგანან და აქედანაც წევენ აქციის მონაწილეებს. მოქალაქეები ეხება ერთ-ერთ პოლიციელს, რომელიც ფორმის გარეშე არის აქციაზე, რატომ არ არის პოლიციის ფორმაში. გიგით საჭირო იქნება. ვერა, არა. ლელელა. დინამიკა. ლადო. მაგარი მორალური წნეხია. საფეხმავლო ზღვაზე ვხვალ. ომში მოკვდევით. ყველა ერთად. ყველა. არა, იმენა. ადამიანები გესმით, ჩვენ არა. ქვებს და მომოტოვებთ. იცოდე. კითხავ მე ჩვენი უკრაინელი ბაკაჩი რო გაგვიყენე. რატო არ ვარ? რატო გადავიწიე? მე ჩემი ტროტუარზე დგას, ეხლა რა გინდა? ტროტუარზე დგას, რა გინდა ბოლო-ბოლო? რა გინდა? ტროტუარზე ტროტუარზეა, რა გინდა ბოლო-ბოლო? აქციის ტროტუარზე არის. ტროტუარზეა. დაიხედე. ტროტუარია, დაიხედე ძიმ. მობილურები შეინახე, არა ისა იყო. ოპერატორები ვერ ვართ და არა ტროტუარის მნიშვნელობა გაიგეთ ჯერ რა წაიქიცეთ, წერა-კითხვა ისწავლეთ. რა ხდება მაინტერესებს? ხალყო! ლერი რა ხდება? მოდი შენ. ლერი სივრცე გავათავისუფლოთ ცოტა რა. ცოტა უკან წამოდით, უბრალოდ სივრცე გავათავისუფლოთ. ხალხო მივიჭრებით და მოდი, მოდი, მოდი. დანი ელე და ის ქვემოთ ჩავიდნენ. კაი არის, ტემპერატურა კაია, კაია. წავა წავიდა რა. მეგობრებო, უბრალდება. მადლობა წევრის პარლამენტთან! გაიზარით, წამოდით მეგობრებო! წავედით პარლამენტთან! მოქალაქეები მოუწოდებენ ერთმანეთს, რომ დატოვონ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მიმდებარე ტერიტორია და გადაინაცვლონ გვერდითა და ქვევითა ქუჩებზე. თუმცა ნაწილი რჩება მაინც ადგილზე. გადავედით, დაგიჯერებენ. პოლიცია არ არღვევს კანონს, ვერ მისახალებენ კანონის მოწვვის საფუძველზეც, აი ტროტუარზე ვღავართ ეხლა. აი ვაჩვენოთ ტროტუარი. და ტროტუარიდან გვაიძულებენ რომ გადავიდეთ. აი ეს პოლიცია მაგალითად აი ვერ ნახეთ დავაფიქსირებ, აი ეს ყველა არღვევენ კანონს, გვაიძულებენ რომ ტროტუარზე გადავიდეთ. კანონის ჩანაწერს ვერ გვასახელებენ. ვინც ამას იღებს, გამომხდებით. სწორის ბაზრობს. ეს ადამიანი გამოცდილი ადამიანი, გავყვეთ. საათი ავჭერთ. აი, ესე გითხარით რა. სწორი არის, გონივრული ნაბიჯები, მეგობრებო. კი ბატონო. სად არის სად მობრძანეთ? ზებრა გადასასვლელი აქვს პოლიციას ახლა ჩაკეტილი და აქციის მონაწილეებს არ ეძლევათ მისარგებლობის გადასასვლელი სარგებლობის საშუალება. სახელმწიფო ტელევიზიონი აქვს აქციის ყველა მონაწილეს დატოვებული აქვს ზისთავი ნაწილი, ტროტუარებზე დგანან, თუმცა ტროტუარებიდანაც, მაგალითად, აი მაღითა ტროტუარიდან თხოვს პოლიცია მათ, რომ გადმოინაცვლოს ქუჩითა ქუჩებისკენ და გაათავისუფლოს ტროტუარი. და იმედი გამიგებ, გამიგებ, გოგონა. ერთი მოქალაქე თხოვს ტროტუარზე გადასვლის საშუალებას პოლიციელებს, თუმცა გადაკეტილია ტროტუარი და სარგებლობის საშუალება არ ეძლევათ აქციის მონაწილეებს. მეგობრებო, ხალხი წინ დგას და გელოდებათ როდის გადახვევთ და შეუერთდებით. მივდივართ მსვლელობით პარლამენტისკენ. რა გვინდა პარლამენტი? აქციის მონაწილეების ნაწილი აცხადებს, რომ პარლამენტის მიმდებარე გადაინაცვლონ ერთიანი მსვლელობით და ისინი ელოდებიან მეორე ტროტუარზე დარჩენილ მოქალაქეებს, რომ შეუერთდნენ მათ. მიდი ბიჭო, ნელ-ნელა, ნელ-ნელა გადავწყვეტ იქ რა. ნელ-ნელა, ნელ-ნელა გადავწყვეტ იქ. გადავიდეთ ყველა იქ. პოლიცია წევს მოქალაქეებს ტროტუარიდან მზის სალომეტრზე არ ტროტუარზე დგანან მოქალაქეები. ტროტუარიდან წევს პოლიცია მიწვევს აქციის მონაწილეებს მეორე მხარისკენ. ახლა როგორც ხედავთ, დგავართ ტროტუარზე. პარალელურად ზებრა გადასასვლელი აქვს ჩაკეტილი პოლიციას. ჩვენი სასახური მიშლის მე ჩვენს გადაადგილების უფლებას. როგორმე კაცო ჩვეულებრივი გზა. საიდანაც უნდა მოვედით კოლხეთიდან ძმაო. ხო, ოფიცერო, აა, მეგრელი ყოფილა. აი ეგ რადესაც გავივი და ვერ დამიშვა. მეგობრებო, რა ხაბარი, ადამიანებს არის ისეთ უკვე გადასული და ვიყოთ მერიას უზრუნველყოფს გავათავისუფლებთ განწყობა, მაშინ იქ გადავალ. არის შენ რატო მივიდი იქ გადავალ. შენ ეს რო შენ. ზღვაზე გადავალ, წამოდი გადავალ. არ გაჩნდება არავინ. აი მოვარე, მოვარე, აი მოვარე. აი მოვარე და გადავიდე. მაშინ შედი, მაშინ შედი შიგნით. არა, არ გაწვები, შებრძანდი შიგნით. შეუშვი, შეგარეთ ეს რომ შიგნით უფრო კარგად გადაიღოს. შეუშვი მოდი, შედი, მოდი, მოდი, პრესა, პრესა, შედი. რამდენჯერ უნდა თქვან უმაცვლო. გამოვატარე, გამოვატარე, მიდი პრესა. იმიტომ რომ გაწვებოდა ეს მიდი, მიდი პრესა. რატომ წავედით რა? შეატარე, შეატარე. გადაღება მინდა პროცესი. ხო, შენ. იქით რომ გადავიდეთ არ შეიძლება? აი ეხლა რა. არა, რატო? უპა დაასუფთა. ხო გითხრა რომ შენ თუ გინდა გამოდიო. პირველ შენ შემოვა. მის საკურთხეველზე მივიდეთ ტროტუარზე დგომას. აქ გადმომაწიეს ძალადმხება თანამშრომლებმა. მე შემიძლია ტროტუარზე ყოფნა მოდი გადადი და გადმოდი. გადავიდეთ, გადავიდეთ რა. არ ვიცემ. მე თქვენთან მოვედი და ნორმალურად არ გამოცემ. გადავიდეთ. კაი, გადავიცნოთ, ნახე ხო გითხარით რამოდენიმე ჯერ გადაბრძანდით. გადადით. რომელ ტროტუარზე წმინდა იმ ტროტუარზე აი გადაატარე. არ მოდი ამას ხო არ დავწევ. გამოვჭადეთ და გადავიდეთ ჩვენი. გზის მოპირდაპირე მხარეს არსებული ტროტუარიდან გადმოიყვანა პოლიციამ აქციის მონაწილეები მეორე მხარეს. სავარაუდოდ ისინი გააგრძელებენ მსვლელობით გზას პარლამენტის შენობამდე. წავიდეთ, ერთად ვიაროთ, ერთად ვიყოთ. ერთად. კაცი იმასთან რაც ხარ? ჟორჟ! ბიჭო, არა უცბად წავედი. აი მოდი რა რა არ არ მოყარე ხალხი და გველოდებიან. მართალი არის რა ეს დაიშალე წადით და წამოვა ყველა რა წადით ნელ-ნელა რა. ვინ ითხოვს რომ წავიდეთ იქ, რატო სად უნდა წავიდეთ? აგერ ვდგავთ, სად უნდა წავიდეთ? ბაქში გავევლოთ ხალხი მოვა და გავატრაკოთ თავიდან რა. რამდენი ყავი და ვიყოთ და მერე მაგრამ რა ძალა გვაქვს? არ გვაქვს ძალა და ხალხი მოვა რა. არა, არა, მაგრამ ძალა. ერთმანეთს თანამებრძოლებს ვუწოდებთ ამ ეტაპზე სტრატეგიული უკან დახევით გადავინაცვლოთ პარლამენტისკენ. ყველაზე რაციონალური და ლოგიკური გამოსავალი არის ამაში. რესურსები არ გავხარჯოთ წყვილად. რადგან წინ გვაქვს დიდი ბრძოლა. მადლობა და მე თანამებრძოლებს ძალიან ჩემს. ცოცხალი ჯაჭვი როგორც გაკეთებული აქციის მონაწილეებს. ერთგვარი თავდაცვის მექანიზმი არის ადრე როცა პოლიციელები პოლიციელებს საბა გამოდი რა, ანუ ამათ ვაძლევთ იმათ რაც იმას რაც პოლიციის ნაწილი უკვე ტოვებს მიმდებარე ტერიტორიას. წამო გადავიდეთ. ზედო ჰაერი, ჰაერი, ვაიმე რა კარგია. ჩვენებს შეუერთთ რა, ჩვენებს შეუერთთ. ექა, წამოვიყვანე ისინიც. გაიძალე და წავიდე. მიდი, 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 ანი, ანი. არა, არა, არ მისმენ. აქ ესე ტიპები, რომლებიც არ შეუძლიათ. აი, ისე არ დაიჯამებდი მაგაზე ურთიერთი, ყოველთვის უნდა გაიჭიროს. არა, დება გაცილებით. მაგის ამბიცია მაქვს, რომ წყობილება მაგრამ ანუ გადაჭერილი ხო არის? პირადზე გვარის გამომართლებელი. მე სასულებზე რა. ეს ის კამერა, მოტივი. იქ იტევები ვარ. გავიდეთ კვლავ 2 კილომეტრი და კვლავ თუ იშლებით? პარლამენტთან და მერე ასე ავტობუსი გავემოქრე. არა კაცო, თბილისის უფროსია. უნდა ვაჩვენო. სად გამარჯობა. ძირითადმა ნაწილმა მოქალაქეების გადაინაცვლა მელიქიშვილის გამზირისკენ, ნაწილი რჩება ადგილზე. გავიცადეთ, მოვა, შენ მეცოდება ბევრი და ბევრი ეგ მეცოდება მაგიტო ვარ რა. ცოტა მეგობრებო, თქვენ თავებს დაუსვით შეკითხვა, ხო, ტროტუარზე დგახართ და რაღაც ვაკეთებთ რა. მოდი შევთანხმდეთ საერთო რაღაცაზე დგახართ, არ ვიცი რას განიხილავთ. ეხლა მე რომ ანუ ჩემთვის არის ეს სიტუაცია სასაცილო და რამე გავაკეთოთ და დავიძრათ და წავიდეთ იქით, იმიტომ რომ ხალხის ნაწილი წავიდა და წავიდნენ ცალკე და თუ ერთად ვართ ამ ბრძოლაში, მაშინ ყველანი უნდა წავიდეთ ერთად და რამე გავაკეთოთ. ანუ ის ხალხი არ წავიდა, ბოლო წავიდა და წავიდა მოდის სად მოდის? ვისაც გინდა წამოდი. რა, მე უკვე ნერვების და ნიკოლოზი აღარ ეხლა ბოლომდე იყო და ვატოვებით ბოლომდე. ბოლომდე ვატოვებით ბოლომდე. აი, წავიდა ხალხი. აბიდა რა, ბორდელი ყოფილა, ხო? ბოლო არ მოგვივიდო, სახლში არა, ყველამ განათვალიერება მიღო და მიმოხილვა. ხო, არ უნდა დავჭეთ სამი კაცი, მაგათი არ ყველა მივიღო, ყველა ვისაუბრეთ. წავიდა, იმიტომ რომ ჩემი და შენი გადასაწყვეტი არა, მეგობრებო, რა უნდა წავედით, წავედით. ჟორჟ, წავედით. ერთმანეთს ელოდებიან მოქალაქეები, რომ ერთობლივად წავიდნენ რუსთაველის გამზირისკენ. წავედი, წავედი, გავიძარე, წავედი. ვიდეთ აქ ერთი საათი არაფერი ხდება და ვიდგეთ ახლა მაგის დედაც მოუყარა, რა ესე ვიდგეთ და ვიდგეთ. ვიდგეთ ახლა ესე მიდი ვიდგეთ. რაში? გავარ, მოდი, აი გავარ, მოდი. რაც გააკეთებთ განსხვავებას? არა, უნდა ვიწყდეთ რა. მე მერვე არ უნდა მაგას ვიძახი რომ პრობლემა ესაა, ელემენტარული რაღაცა სხვა გადაწყვეტილება ორი მანქანა პოლიციამ ნელ-ნელა დატოვა უკვე აქციის მიმდებარე ტერიტორია, ნაწილი რჩება აქ, მოქალაქეებიც ნელ-ნელა გადადიან რუსთაველის გამზირისკენ და სწორედ ერთობლივი მსვლელობით გადავლენ პარლამენტის შენობასთან. მე დაგემშვიდობებით ნახვამდის.